უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე, რუსთავიორის გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიასა და საკონსტიტუციო სასამართლოს შეთანხმება შეადანაშაულებს. მჟავანაძე ამბობს, რომ გვარამიას განცხადებები, რომელიც ტელეეთერში მათ შორის გადაცემა აქცენტებში გავიდა, ადასტურებს, რომ მან უკვე იცის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება რუსთავიორის სარჩელთან დაკავშირებით. აქ ერთი და იგივე კოლეგიას ეწერება ეს საქმეები. შემდგომში ნიკოლოზ გვარამია და საერთოდ რუსთავიორის ადვოკატები ცდილობენ გაწელონ პროცესი, არსებითი განხილვაზეც არ არის გადასული პროცესი და უკვე ყველა პროცესი მიდის გაწელვაზე, გადადებაზე. იქნა გამომდინარე, რომ მათი მიზანია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მოუსწროს აი ამ სააპელაციოს გადაწყვეტილებას. მაგ შემთხვევაში უკვე სააპელაციო გადაწყვეტილებას აზრი ეკარგება. მან იცის, რომ მომავალში საკონსტიტუციო სასამართლო დააკმაყოფილებს მათ სარჩელს, ანუ პირდაპირ თქვა.